შუადღე მშვიდობის. პირდაპირ ეთერშია გადაცემა შვადღის ამბები. Და სტუდიაში მუშაობთ მე და ნინო ახალაძე და მინდა ვთქვა ნინო, ჩემო კარგო რომ ხატვარი რო ვიყო, დაგხატავდი ისეთი ლამაზი ხარ დღეს. ძალიან დიდი მადლობა ქვია. და მუსიკას ქმნიდე. Ამის დავწერდი შენთვის. არ ვიცი, მსახიობი რომ ვიყო. რაღაცას გავაკეთე. დიდი მადლობა, გიორგი, შენც არანაკლებ ელეგანტურად გამოიყურები. დიდი სიამუნებით ეს 45 წუთი ვიჯდებოდი და მოგისმენდი. აი ესე, არ ვიცი, ალბათ დღეს მაყურებელიც ესე იჯდება. ეგ კონდა ეს ფრაზები, შენი ფრაზები იტრიალებს ეთერში, მაგრამ ისინი მარტო შენ სილამაზეს დაინახავენ. მაშინ დაგვირეკონ, მოდი ასე ვთქვა და 2:37, 103 და 2:38, 103 და 9 დაგვირეკეთ და გვესაუბრეთ იმის შესახებ, რაც თქვენ გაწუხებთ და გაინტერესებთ. დღეს მე ესე ვიქნები, დღეს 10 ივლისია, პარასკევი. რას მეტყვი, ისი დაბადების დღეა დღეს? დაბადების დღე, ვისი დაბადა? დღეს უნდა გავიხსენო, დავთარში რევას ლაღიძის დაბადების დღეა, გუშინის ივისი იყო. ვისი? ტომ ჰენქსის. როგორ გამოგჩა გიორგი? 3 დღეა დაბადების დღეს აღარ ვამბობ. გუშინ წინ გუშინ წინ გამოგჩა. ნიკო ყიასაშვილის დაბადების დღე იყო და ეს უფრო მნიშვნელოვანია ჩემთვის. აი ხა როცა შენ გიყურებ, თუმცა აი ხა საუბრობ, მაგრამ აი ნიკო ყიასაშვილი რითი აი ითი შეიძლება რომ ეს ადამიანი აი ეპითეტი მინდა რაღაცა მოუძებნო. შექსპირი რომელიც დღემდე მოიტანა ივანე მაჩაბელთან ერთად. არაჩეულებრივი ადამიანი და ეს ძალიან დიდი ამის დამსახურება. და ეს სამი დღე შემახსენე ხოლმე, მე ხო ისე დავბოდიალობ და ვეძებ და არ ვიცი, სწორედ თქვი ეხა დაბადების დღეა თუ მაინც უფრო დაბადების დღეს იმედი ვიქონიოთ. კარგი. რაღაც ჩეკს ხედავ გიორგი, რაღაც ჩეკი გაქვს მოტანილი და რისი ჩეკია? აი ეს ჩეკი დღეს გავჩერდი, ვასხავდი საწვავს ბენზინს და უცბად ბიჭმა იყო და ესე მომცა. მითხარი არ მჭirdება. არა, გინდა თუ არა, აი მე დაუძახა ვიღაცას, აი არიღებსო. ვერ გავიგე, არ მჭirdება მეთქი. ალბათ თელი ამბავი რო ატეხეთო ქალაქშიო და ჩვენო აქო რაღაცებსო ვიპარავთო, აგერო შენო ხო ჩაასხიო 1 ლარის და 20 თეთრისო, აგერო გაძლევთო და მართლაც მომცა და უკვე ნახე ამომბეჭდილია როგორ ყველაფერი ეთყობა. ხა როგორც მგონია, აღარ იტყუებია, ან თუ თუ ცოტას მაინც იტყუებიან, რომ სასხავენ. აი ვიცი, ასეთი ტექნიკა თუ საერთოდ არსებობდა, ეს მეც შენგან გავიგე, სიმართლე რომ გითხრა, იმიტომ რომ არ მაქვს კავშირი ამ სფეროსთან. ამბობდნენ ესეთ რაღაცას, რომ აძლევდი დაუშვათ 20 ლარს და გეუბნებოდა ჩეკი გინდა და არა და თვითონ ამოარტყავდა წინგაციოდნავ, ეს რაღაცა სქემა იყო, მაგრამ არ მგონი ახლა ყველა გასამართ სადგურზე ესეთი რაღაცა რო ხდებოდეს, ეს რაღაცა შეგდებული თემაა. ახლა ცოტას მაინც ვიტყვი, რომ შეიძლება ნუ 1-2 რაღაცა მილიგრამს იპარავდნენ და რაღაცა პლუსებში იყვნენ კომპანიები, ხო, რაღაცა ავიდეს, მაგრამ მე აღა ხო ეხმარებიან, არა, უამრავ ადამიანებს ეხმარებიან ეს სახელი, რომელსაც უფრთხდებიან ეს კომპანიები და ასე საყოველთაოდ ვერ მოახერხებენ, რომ რაღაც ტყულში გვაცხოვრონ. გეთანხმები, აი არის თუ არა ეს ბილეთი? ბილეთზე გამახსენდა, ესე იგი დღეს ხო პარასკევია, რა, ჩვენ ორ შაბათამდე მე ეთერში არ ვიქნები და შენ გონიათ ჩვენ დასვენება გველის, შენ ალბათ გელის. მე არ მელის დასვენება. იცი რატომ? შაბათს უნდა მაგრად გამოვიძინე, რომ დილის 6 საათზე უნდა მივიდე ვაკის პარკში. აჰა, კვირას უნდა მიხვიდე? კვირას. 6-ზე უნდა მიხვიდე, რომ პირველ 50-ეულში იყო. იქ ვივარჯიშებ. პრობლემა არ არის. სადღაც ალბათ 7-ისთვის უკვე ხალხი იქნება შეგროვებული და ვიდგები სადღაც ალბათ 20022 და მომიწევს ალბათ მისვლა და რომ მივალ, არ ვიცი ხა, იცი რა მაწუხებს მე? 18 ლარიანი ბილეთები რამდენია, კი არ ვიცი. არც მე არ ვიცი. უნდა გავქაჩო, არა არის 35 ლარიანი და მე 75 ლარიანი და რა ამბავი იქნება წარმოიდგინე. რაღაცა ძალიან ნერვიულობ რა. ვარ მომიწიოს ახლა ბილეთმა მე რა ვქნა. შენ ისე ადრიაპირებ მისვლას, რომ ნამდვილად მოგიწევს ყველა ვარიანტი, ჩვენ კი ამასობაში მაყურებელი ყავს, მოგესალმებით და გისმენთ. გისმენთ. შუადღე მშვიდობისა. აი ხა ბატონო გიორგი, თქვენ ახსენეთ ახლა რაღაც ჩალიჩი რაღაც სატოვზე. თუ ეს ბენზინზე გასაგებია და აი გასამართ სადგურებზე ისიც რა ხდება? არა. უგნებავს გეტყვი. აი მის აი მიდი ხარ და ეუნები სამისკი თქვა 10 ლარი ეს სიტყვაზე თქვა, ხო? დიახ. დაგიხავს 950-ისას. ჩექს კი ამოაკავს 950-ზე, მაგრამ ნუ ეს ანუ როგორ ჩაი ისე იტოვებენ რა. და როგორ უნდა დაუმტკიცოთ, რომ ეს ამას ჩადიან? ესეც ხო? რა როგორ უნდა დაუმტკიცო, რომ აჩერებს იმას, როცა ახავს და იმ პრივო უკაცავს ხო? მაგარ მოწყობილობა იყო ელექტრონული სიტუაცია რა. და თქვენ დაგინახავთ რომ დაუშვათ 10 ლარის გითქვიოთ და იქ 9.45-ია. რა თქმა უნდა ეს ყოველდღე ხდება და რა თქმა უნდა დამინახავთ. ეს მაგათ გადავიკეთ და ესე ვთქვა ჟარგონს იხმართ,
იღებული ტესტია სამქმელებთან მაგის. მაგრამ იგივე ლოგიკით ბენზინის სამქმელებმა და ოპერატორებმა რა დააშავეს მაშინ, ხო? მაგრამ ნუ ეს აი მართლა ის არის, აი ის როგორ არის, თითქოს არაფერი 30 წელს, აი ხა ხო გაძვირდა გაზი არა, ღირდა თქვა ლარი ღირდა, ლარი და 5 95 და მაინც იმდე სიტუაციაა, ეხლა ისევ მაინც იმდე სიტუაციაა და ერთი ობიექტი სერიოზული ეხლა შემოხლა მოხდა ჩვენ შორის და ну, რაღაც სერიოზული მომდე მიდის ახლა. რა პასუხი აქვთ მაშინ, როდესაც თქვენ ამ პრეტენზიას წარმოთქვამთ ხოლმე? ისინი რას გეუბნებიან? არაფერი, აი ესე წესი ამ მიღებული ესე ვიტოვებ, ყველა ესე ვიტოვებ. აჰა. და როგორ გონიათ, ანუ რა უნდა მოვიფიქროთ ჩვენ ან სახელმწიფომ, რომ ვაკონტროლოთ? ალბათ ვიღაცა ყურადღება უნდა, ალბათ მე პირველი არ ვიქნები ახლა, ვინც ახლა მე სწორად გამიგეთ, ას ინტრიგა რა, ფარ უბრალოდ დაგამწარებული ვარ, იმიტომ რომ ერთი ორზე სერიოზული სისტემა მომივიდა ესე როცა. მოდი ესეთი რაღაცა ვთქვა რა, აი ამ ხელა მოგება აქვთ ხო ამ კომპანიებს კიდე რაღაც უნდათ რომ აი იტყუებიან რა უზარმაზ. ვიღაცამ ხარება ხო უნდა მიერთეს. ეს ხო და ეს თანამშრომლები რომ იტყუებიან კომპანიას ხო აყენებენ არა ჭრილს არა მოდი ესე ვთქვა რა უნდა აიყვანო კეთილსინდისიერი ადამიანი რომელიც ადამიანია პირველ რიგში ხო და არ ვიცი რა აბა ძალიან დიდი მადლობა ზარისთვის ჩვენ ესეთ რომ სამომავლოდ ამ საკითხზე უფრო მეტი ხნით შევჩერდეთ ამოსობაში გიორგი გიორგაშვილი გველოდება რომელმაც ახალი ამბები უნდა გვითხრას ამბებიჯის მთავარი რედაქტორი ყოს პირდაპირ ეთერში გიორგი მოგესალმებით და გისმენთ მოგესალმებით გუშინდელი დღე არც თუ ისე წარმატებული კი არ წარმატებული აღმოჩნდა ქართული საფეხბურთო გუნდებისათვის მოგეხსენებათ რომ სამა გუნდმა ერთდროულად პარალელურ რეჟიმში წააგო მაგრამ ყველაზე სამწუხარო ფაქტი ბაქოში მოხდა სადაც ქალაქ გაბალაში ადგილობრივ გაბალასა და თბილისის დინამოს შორის გამართული მატჩის დროს ინციდენტი მოხდა ეს არის დღეს შეიძლება ითქვას რომ ერთ-ერთი მთავარი თემა ვინაიდან აზერბაიჯანულ მედიაში გავრცელებული ინფორმაციის მიხედვით აზერბაიჯანელმა გურჩემ კევრებმა საქართველოს დროშას ფეხით გაათელეს, შემდეგ კი დაწვეს. საქართველოს დროშას როგორ თელავენ ამის ამსახველი ფოტო მასალა არსებობს, მაგრამ ჯერ არ გავრცელებულა კადრები, სადაც ჩანს როგორ წვავენ ამას, მაგრამ ადგილობრივი პრესა ამის შესახებ იუწყება, მაგრამ ყველაფერს აქვს თავისი მიზეზი, მოგეხსენებათ. ამ ყველაფერს საფუძვლად დაედო ასე ვთქვათ კონფლიქტი, რომელიც დაიწყო 2 ივნისს, როდესაც საქართველოსში დინამო თბილისსა და გაბალას შორის გამართულ მატჩისას ქართულმა გულშემატკივრებმა გამოფინეს პლაკატი, რომელზეც წერა ჩვენ გვახსოვს საქართველო კახი 1921 ანუ ეს საპასუხო ამის საპასუხო აღმოჩნდა აზერბაიჯანელების ქმედება ვინაიდან ისინი მათაც ჰქონდათ პლაკატები რომელზეც ეწერა რომ ბორჩალო უძველესი აზერბაიჯანული მიწაო მაგრამ უნდა ითქვას ამათლემობისთვის რომ პოლიციებმა ეს პლაკატი ჩამოართვეს გულშემატკივრებს მაგრამ ზუსტად 2 ივნისსაც აქაც მოხდა მსგავსი შემთხვევა როდესაც ქართულმა გულშემატკივრებმაც ყოველ შემთხვევაში ამის შესახებ შემდეგ აზერბაიჯანულ ფორუმებზე და სოციალურ ქსელებზე დაიწერა რომ მათაც დაუზიანეს დროშები და დღეს უკვე ასე ვთქვათ პოლიტიკური განცხადებებიც გაკეთდა ამ თემასთან დაკავშირებით. პრესასთან ისაუბრა გარემოს დაცვის მინისტრმა გიგლა აბულაშვილმა და მან განაცხადა, რომ სამწუხაროა, რომ ეს ინციდენტი, ამ ინციდენტის დასაწყისი სწორედ საქართველოსთან არის და პროვოცირებულია სწორედ 2 ივლისის მოვლენების გამო. განცხადება გააკეთა ასევე საქართველოს საგანგებო და სრულუფლებიანმა ერჩმა აზერბაიჯანში თემურას შარაშენიძემაც და მან ასევე პროვოკაციად შეაფასა ეს ყველაფერი და აზერბაიჯანი და ქართულ სამართალ დამცავებს მოუწოდა პოლონელი ზომები მიიღონ რომ საომალოდ აღარ მოხდეს ესეთი ფაქტები და არ მოხდეს აი ამ ორი ქვეყნის ურთიერთობების გაფუჭება თემაზე ეს არის მთავარი მე მგონი რომ არ მოხდეს გაფუჭება ორ ქვეყანას შორის ურთიერთობების რა თქმა უნდა და იგივე მესეჯია პრემიერ-მინისტრ ღარიბაშვილის განცხადებაშიც მან ასე ვთქვათ დღეს გააკეთა პრესასთან განცხადება და მან თქვა რომ ეს არის ჩვეულებრივი პროვოკაცია და ესეთი პროვოკაციები არ იმოქმედებს ჩვენი ორი ქვეყნის ურთიერთობაზე და საინტერესოა რომ პრემიერ-მინისტრმა ესეთი ფრაზა თქვა რომ როგორც ჩვენს ქვეყანას ყავს ნაცები, მსგავსი პროვოკატორები და ავანტურისტები, ისე მათაც ყავთ ყველა ქვეყანაში არიან ასეთი ადამიანები და ამას არ მივაქციოთო ყურადღება და და მხოლოდ პროგრესსა და განვითარებაზე ვიფიქროთო. ცლად უკვე აი ამ თემის ყველანაირი დეტალი და შესაბამისი ფოტო და ვიდეო მასალა იხილეთ უკვე ამბები ჯიზე. ისე ფეხბურთი ისეთი სპორტია, რომ დამიჯერე რომ უარესებიც ხდება და საერთოდ თუ რო გაიხსენებ აი გადახედავ ხომ სოფლიო ფეხბურთის ისტორიას, ეს ციებ ცხელება ყოველთვის
ამ შენებს ფეხბურთმა მესმის რომ ეს უბრალოდ ჩვენ მეზობლები ვართ და ცუდათ აისახე არ უნდა აისახოს ჩვენ სურთიერთობებზე მაგრამ ესეთი რაღაცები ფეხბურთს ზოგჯერ უხდება ეს შეიძლება არ არის თამაშთან არა სხვა რამეს უხდება რა ანუ აი გაიხსენეთ და უშოთ ინგლისში რეები ხდებოდა ხა შეიძლება ეს არის თამაშთან დაკავშირებული როცა ფეხბურთია მაშინ იქ თავარი ეს ყველაფერი ყველაფერი ეს სტადიონზე დარჩეს ტერიტორიებთან დაკავშირებით ისტორიულ ტერიტორიებთან სწორედ ყველაფერს აკეთებს იმისთვის რომ დეპოლიტიზება მოხდეს ასე ვთქვათ სტადიონზე აუდიტორიის და მინდა გითხრათ რომ ამის გამო ჩვენ უკვე საკმარისად მეტი ეს საკმაოდ დიდი სანქციები უკვე დაგვიკისრა ესეთი პოლიტიკური ასე ვთქვათ კომაგების მხრიდან ესეთი გამოხდომების გამო და სამომავლოდ შეიძლება რომ დავისაჯოთ ამის გამო ჭორები ფინანსურად და არ ამგონია რომ ჩვენს ფეხბურთის ფედერაციას ან რომელიმე საფეხბურთო ფორტო კლუბს კონდეს იმის ფუფუნება რომ გულშემატკივრების გაუაზრებელ ქმედებების გამო საკმაოდ სოლიდური გადასახადები იხადონ უბრალოდ ჯარიმები. ახლა კი გადავალ შემდეგ თემაზე, ისევ საუბრობენ დღეს ლიკა კიკიანზე როგორც პრესაში, ასევე ტელევიზიასა და სოციალურ ქსელებში და მის მიმართ თქვენს გუშინ ძალიან ბევრი შეკითხვა გაგიჩნდათ მახსოვს და ჩვენც კონდა ეს შეკითხვები. დღესაც გვაქვს დღესაც არსებობს ეს კითხვები და ჩვენი ჟურნალისტი თამარ ბოჭორიშვილი ესაუბრა მას და ისეთ კითხვებზე მაგათად პირველ რიგში ხო მან გააკეთა შეფასება მოგეხსენებათ გენინსპექციის დასკვნა უკვე გამოქვეყნდა სადაც საუბარი არის იმის შესახებ რომ არ დადასტურდა პოლიციელების მხრიდან გოგონას ფიზიკური ან სიტყვერის შეურაცხყოფის ფაქტი და ამასთან დაკავშირებით მან ესეთი რაღაც თქვა რომ შეურაცხყოფელი იყო ჩემთვის გენინსპექციის დასკვნა თვალებში დამიბნელდა და პოლიციელებს არ მოუყენებიათ ჩემთვის ასეთი შეურაცხყოფა როგორც გენინსპექცია მომაყენა თავისი დასკვნითო და ჩვენ რა თქმა უნდა გკითხეთ რატო არ გამოცხადა ის გენინსპექციაში და მან გითხრა ესეთ რამ რომ ადამიანი კონკრეტესო გენინსპექციაშიო მისulis დრო და შესაბამისად არ გამოცხადებულ არ დაგიტყვასო მოდი რომელ საათზეც გინდაო ეგრე უთხრეს ხო აი ეს დაახლოებით 9-დან 2-მდე შეიძლება მოხვიდეო ხო ამავე სტატიაში მე დითხას არ შევჩერდები ამ თემაზე შეგვიძლია ნახოთ უკვე ის საუბრობს როგორ დაიწყო კონფლიქტი და ასევე ნახავთ რა კავშირშია ასე ვთქვათ იმ სახთან სადაც ზურაბ ჟვანია მოკლეს მოდი აქ გაუგებრობა რო არ იყოს სმენეს და მაყურებელში ორი სიტყვით ვიტყვი რომ ამ საქმესთან არანაირი კავშირი არ აქვს მაგრამ ლიკა კიკანი სწორედ ის ადამიანია რომლის დის სახშიც მაპატიეთ გარდაცვლილი იპოვეს საქართველოს პრემიერ-მინისტრი ზურაბ ჟვანია ახლა კი უნდა გადავიდე კიდევ ერთ თემაზე ამჯერადაც არც თუ ისე სასიამოვნო თემაა ჩვენ დაგვიკავშირდა არასრულწლოვანი რომლის სახელსა და გვარს ზუსტად იმ ფაქტორის გამო რომ ის არასრულწლოვანი არ ვასახელებთ ის არის ყვალის რაიონის მკვიდრი და მან გითხრა რომ მეუფე ეკლესიაში წირვალოცვისას მას სიტყვიერის შეურაცხყოფა მიაყენა ამის საფუძველი კი გახდა ერთ-ერთი ასე ვთქვათ ლიტერატურული საღამო რომელზეც ესრებოდა მეუფე და ასევე სხვა სასულიერო პირები და ამ ბიჭმას არასოციალურმა ამის აბსახული ვიდეო მასალა უბრალოდ აი ეს ლექსებს როგორ კითხულობენ ეს განათავსა სოციალურ ქსელ YouTube-ზე ვიდეო პორტალ YouTube-ზე და როგორც თვითონ ამბობს სრულად კეთილშობილური მიზნებით და იქ არისო რა იმე თქვათ სხვა ჩანაფიქრი და ამის გამოსაყვედურა ამ მეუფემ და ბიჭი ამბობს რომ ასე თქვათ საკუთხეობაში შესვლა უგზალა მან ამის გამო სასულიერო პირმა დეტალები უკვე ნახეთ ამბები ჯიზე და არ შემიძლია არ შევეხო დღესაც ბათუმის თემას და საერთოდ საზღვაო კურორტების თემას ვინაიდან ძალიან დიდია ინტერესი ამ საკითხზე დღეს ჩვენ უკვე მოვამზადეთ სტატია თუ რა ჯდება ერთი ტურისტის ერთი სადილი ბათუმში და იმოქმედა თუ არა ხო ვიცით 500 ლარი თუ არა არა ჯდება 500 ლარი დასვენება დასვენება ჩვენ გუშინ ვისაუბრეთ სახლის პირობებში როგორ შეიძლება დეჟავი მქონდა და დღეს უკვე რესტორნებსა და კაფებარებს შევეხეთ და ჩვენ დავინტერესდით ლარის დევალვაციის გამო გაძვირდა თუ არა იქ მენიუები ჩვენი მუშაობს ჩვენი კორესპონდენტი ნინო ხოზრევანიძე და ბათუმისთან მოამზადა ასე ვთქვათ რეპორტაჟი და იქ ამბობს რომ ბათუმში ახლა წვიმიანი ამინდებია და ტურისტების თავარი თავშესაფარი სწორედ გახდა რესტორნები და კვების ობიექტები რაც შეეხება ფასებს გაძვირდა რესტორნების მენეჯერები ამობენ რომ მათ მოუწიათ გაძვირება და ერთ ლარამდე დაახლოებით ყველაზე პოპულარულ პროდუქტად მოთხოვნად კერძად ბუნებრივია ისე რჩება აჭარული ხაჭაპური 80% შეკვეთებისა როგორც ის გვეუბნება სწორედ აჭარულ ხაჭაპურზე მოდის როგორც უცხოელი ასევე ქართული ტურისტებიდან რაც შეეხება ფასების გაძვირებას გეტყვით რომ მაგალითად ხინკალი გაძვირებულა 40-დან 80-ამდე რა გაძვირდაო რაო რა თქვი რა სიტყვა თქვი ხინკალი ხინკალი და გემრიელად გეთქვა რა ხინკალი გა მეც მშია და ძლოფო ისე ვთქვა უგემურად აჭარული ხაჭაპური 7-დან 20-ამდე მერყაოს მაგრამ აი ტიტანი აჭარული ხაჭაპური
Titanic, კიდევ უფრო ძვირი ღირებულა, ესეთი ინფორმაცია გვაქვს. Da susul bolos, ce am încercat să spunem, am văzut jis drois mancana, beori, kitvoi sunt sacoareli rubrica, saat am jurat, hai să te stati, am avut zadet, cam banca mi-a dat în lihuti milioane de gagal bebuli documente bi. Anu cartvoli Frank Abagnale sau țari, tauga de savali, get with roi sari, smetschramete sau cu lizalian, gamu cenili cartvoli, tagliti romezeți, sa cartvoli și zaruse, ci zalian, zalian beori legende bi, da, dio, da, da, imas zalian, zalian adareben, nasit nobil Frank Abagnale, romelici, sopli. Americanii sunt nobili, gambeli, romezeți, Leonardo DiCaprio, și asul, care gana sahira, și spim și dami, ce tu șezi, le promezi, Spielberg, spim ea, dar ratom gaus am persoana, sucoșe, exact detalii, bine, hot, am bebi gize. Salut, Didi Madloba, Gheorghe. Să Gheorghe, mai interesează. A Gheorghe, strom, mezahi, storia, es. A, vorbim, Marto. Rogul nu am omart, ras nici nu știu. Megrela? Ai, megrela, ratul, cușintul, cușintul, vimgele, ce-i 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 Ai, am glehebis și uat restanitat, ce-i gaudiu ați reclamazit, dar zalien male, da, Gibrun David. Da, Gibrun, de reclame și am dat și uat restan pe piste, pe da, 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 Mă pierdă zălie momentul. Anu progresiv, wow. Progresiv. Mă tămășii momentul. Și eu zic trebuie tămășii. Magram nu rasizăm. Ră burtim gualia. O horror gurt să am bobenă. Burti rădgen ați gualia. Ip aliterat evit sitzcăbs pe burti tămăș da. E săhelil da guari. Am studiat zălie nu xte bădam tălian de săcarțiulos da. Cauvix se nuți de urtul. Cot etolor da vada. Mi săhelul bistasic ne vada. Ce îmi aliterat evit vapi reptromonetile va miuigut da. Na xotra. Și de gheara. Să mă îngun tăvari magram. Și eu este bitrom mi se Lucrul pe care burtă uște vara jigrulat, jinienat, este argatul ei tamașu. Dar așa de gigi care nu a xau tamaș. Metar, ma te vezi că surubt Georgi da, vezi stabilul. Bocal, cum metar mai știi bze? Chance match, skilom gigușe mat, kiroik, șuadri să am bebi săhelit. Același asozdauri o jachistuș, xuti socialuri săhlișen deba, argi am bavi am atuș vins elude boda zalian am săhle bisașen debas, erzot că apreșumși da da ba xuloși, esis orit ertili asadat sașen deba bine bi, apreșumși cine ba ormuzdat bine ani orit sat xorabeli corpusi xolo xuloși sami samuzdat onved bine ani sat xorabeli corpusi. Am și nevoie de psihic, sărit o jamșit, da să cum e bolia. Ast hot meti adamieni, răci mas nici nasrom tweeton. Am cu ala prituis mas am zădă beli periodis. Tau și tau și moi tau da im pozitiv sro. Adamieni bide să cum trenic. Da, es cu ala peri. Dai dați cum e bolia. Ucă zogiert șem trăuași magram sabolotoria. Tas text met asta sol deba. Am și nevoie de răci heba. Imo jachep sro mle bide arian. Eco migrant ebi sulaseti odtash vidi eco migrant i ojachia. Da mati საჭირო ბიცი იქნება დაკმაყოფილებული, მათ შორის 18 ეკომიგრანტის ოჯახისთვის შესყიდულია უკვე საცხოვრებელი ფართები, ასე რომ ნანალა მოევლება მათ საცხოვრებელ პირობებს. დაზარალებული ახალგაზრდები შავი ზღვის სანაპიროზე დაისვენებენ, ძალიან კარგია, მაგრამ ვინ მოიფიქრა ეს? Თავარი ეს არის, ხო? ეს საბურთალოს რაიონის გამგეობამ და გრიგოლ რობაქიძის უნივერსიტეტმა ერთად მოიფიქრეს. Da, tu crezi rom. Argi ikne bodarom am tchel zapxuls baushevit sameti dan ozdaur tslamde gaushvat dasasun blat tskhvaze da ushevben Grigolechi sastumro andamach sadats isini daisveneben, magram qolaze saintereso is aris rom sheimushaves psikoterapiis programa emotsiis martva mat albat ekha ch'irdebat imito ragatsa emotsiuri stresi aqt da albat treiningebs chautareben ikats Scuza, scuza,
Ida uskhamra vali daishone umbralo te ragat momentebs daivitskhemen tavis tskhovrobis ragat tsud momentebs amuagdeben tavisi mekhsierebidan. Tamar Aliashvili ambobs rom Tbilisis sabasho baghebi ts'as shashandelta shedarebit 5000-ze met bavs miigeben, rogorc utsi daiqo ukve registratsia sabasho baghebshi da am droistvis ukve daregistrirebulebi arian sotsialura dautsveli bavshebi, asave dedmamishvilebi, anu isini visi da an zma ukve stavlobs baghshi da spetsialuri saqirobebis mkone bavshebtan ertad stiki dazaralebuli bavshebits, rats imas nishnavs rom ts'els 55000 bavs miechema imis sashvaleba rom baghshi iaros განსხვავებით შაშანდელიწლის გან როდესაც 57700 ბავშვს ჰქონდა ამისი საშუალება და ისინი ამბობენ რომ 4800 ამათ შორის ვინც წელს დარეგისტრირდება არის ის ბავშვი არიან ის ბავშვები რომლებიც წელს სკოლაში უნდა წასულიყვნენ და ვეღარ მიდიან იმ ახალი კანონის გამო რომლის თანახმადაც ბავშვი არ შეიძლება რომ ცოტა პატარა ასაკში შევიდეს ბავშვი სკოლაში სწორედ ამის გამო 4800 ბავშვი რომელიც სკოლაში შესვლა ვეღარ ახერხებს წელს დარჩა ბაღის ტერიტორიაზე და საბოლოო ჯამში სწორედ ეს ის რაოდენობა რომელიც 5000-ით მეტი არის შაშანდელთან შედარებით, თუმცა ისინი ამბობენ ამ ყველაფრის მესვეურები და წარმომადგენლები, რომ არა ეს სკოლამდელი ასაკის ბავშვები რომლებიც წელს ასე ვთქვათ შემთხვევით დარჩნენ ბაღის წიაღში, ისინი შეძლებდნენ რომ უკვე 10000-ით მეტი ბავშვი დაეტოვებინათ განსხვავებით შაშანდელი წლისგან. ნინო ეს სიტყვა არ მიყვარს ინტრიგნობა, მაგრამ რაღაცა ისეთი რაღაცნა ვთქვა ამ დღეებში ვკითხულობდი რეზონანს და იქ ეწერა ესე დიდი სტატია იყო მიწვნილი ამ თემასთან დაკავშირებით და არ მინდა რაღაც გადაბრალება და რაღაც, მაგრამ წლების წინ 50 ბაგაბაღი დაიკეტა. ისეთ მნიშვნელოვან და ის უბნებში სადაც უნდა ყოფილიყო. არ ვიცი რამდენად მართალი. დაიყო ამის მიზეზი გიორგი. ზუსტად არ ვიცი და ალბათ ეს 50 ბაღი რომ კიდევ დამატებული იყოს ალბათ პრობლემები არ იქნებოდა, ხო? ალბათ არ იქნებოდა, თუმცა თუ ის ბაღები იმ მიზეზის გამო დაიხურა, რომ იქ რაღაც ობიექტურად ან ანტისანიტარია იყო ან რაღაც სავარიო შენობა იყო ან რაღაცა, არ ვიცი მე მიზეზებზე გამიჭირდება საუბარი, თუ აქ იყო ობიექტური მიზეზი, მაშინ მათი გახსნა ალბათ არც იქნებოდა მართებული. არასამთავრობო ორგანიზაციები გაცდენების შესახებ კანონ პროექტს გამოეხმაურნენ. ჩვენ პირდაპირ ეთერში სატელეფონო ხაზზე ყავს თინათი ნიბლოშვილი, სამოქალაქო ჩართულობის ცენტრის გამგეობის წევრი, რომელიც უფრო დეტალურად გვესაუბრება იმის შესახებ, თუ რას ფიქრობენ ისინი გაცდენების შესახებ კანონ პროექტზე. მოგესალმებით ქალბატონო თინათინ და რა იყო თქვენი ინიციატივა საინტერესოა თავიდან და როგორ შეხვდა ამას შესაბამისი წარმომადგენლობა? მოგესალმებით. გამარჯობათ, გისმენთ. მე მგონი ტექნიკური ხარვეზი გვაქვს, ვეცდებით რომ მალე გამოვასწოროთ, მანამდე გავაგზავნოთ. გაცდენებზე ვისაუბროთ, ანუ გინდა სანამ შეგვიძლია ამაზე ვისაუბროთ. შენ როგორ უყურებ ამას, რომ პარლამენტის წევრები აცდენენ სხდომებს ძალიან ხშირად და ძალიან დიდი რაოდენობით? ხუმრობა იქით გადავდოთ, როგორც იტყვიან, მე მაქვს არ მეხუმრება ამ თემასთან დაკავშირებით. ერთ მე მგონია, რომ პრობლემა იმაშია, რომ ადამიანი სხმა, რომელიც მნიშვნელოვანია იქ და აცდენს თავის ადგილს იქ, მოდი ესე ვთქვათ, პირდაპირ მნიშვნელობით, ესე იგი არ არის დარწმუნებული თავის თავში, რომ მისი ხმა საჭიროა იქ საერთოდ, გული რაღაცაზე აიცრუა, ან მართლა პრობლემა აქვს, ხო? რა თქმა უნდა, ასეთი შემთხვევებიც ალბათ არის, თუმცა ძალიან ხშირად, როგორც ვიცით, იქ არ ყოფნის მიზეზად ისინი ასახელებენ რაღაც არარსებულ და არანაირი კონკრეტული აღწერილობა იქ არ მოყვება ამას ოჯახურ პრობლემას, ხო? მაგრამ როგორც გავიგე, რაღაცა პროცენტულად ხელფასიდან რაღაცა თანხას აჭრიან, ხო? ამ ყველაფერს შესახებ უკვე თავად თინათი ნიბლოშვილი მოგვიყვება, სამოქალაქო ჩართულობის ცენტრის გამგეობის წევრი, ყავს პირდაპირ ეთერში და მოგესალმებით და გისმენთ. მოგესალმებით, ტურიზმის კარგად შემიხმო. ისმის კი. ალო. გისმენთ, ისმის თქვენ. ისმის დაბერეთ შეხართ, თქვენ გესმით ჩვენი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მოდი ორი ოდე სიტყვით ვისაუბრებ იმაზე, საიდან დაიწყო. სწორედ ეს გვაინტერესებს. ჩვენმა ორგანიზაციამ ჩაატარა კვლევა, ჩვენ გვაინტერესებდა რამდენად კარგად მუშაობენ პარლამენტის წევრები, რამდენად ხშირად ეწრებოდნენ სხდომებს. კომიტეტის ასე სხვა კვლევა სამწუხაროდ არც თუ ისე კარგი შედეგები დამთავრდა, ვინაიდან ძალიან ბევრი გაცდენები დაფიქსირდა დეპუტატების მიერ. ჩვენ ეცემა რა თქმა უნდა გავაჟღერეთ, გავახმაურეთ ტელეეთერებით, პარლამენტის თავმჯდომარე გამოეხმაურა ამ საკითხს და ალო. გისმენთ, გისმენთ. ისმის, ხო? მე დიახ,
პარლამენტის თავმჯდომარე გამოეხმაურა ამ საკითხს. ჩვენი კვლევის მიხედვით ძალიან ხშირი იყო გაჩენები ოჯახური მდგომარეობის გამო. Да, скорее Давид Исупашвилис инициатива იყო, რომ ამ თემაზე უნდა ემუშავა პარლამენტს და საკანონმდებლო წინადადება მოემზადებინა, რადგან ოჯახური მდგომარეობის შესახებ ზოგადად ეს თემა ამოიღოთ იმ კანონიდან, რომელიც დღესდღეობით მოქმედებდა. მართლა საკანონმდებლო ინიციატივა მოამზადეს, გარკვეული კომიტეტის მოსმენები მან გაიარა. მათ ოჯახური მდგომარეობის შესახებ გაწმენების საერთოდ ამოიღეს ახალი ვერსიის მიხედვით, თუმცა ეს ვფიქრობთ, რომ არ იქნება საკმარის ბარგადაწყვეტს იმ პრობლემას, რომელიც რეალურად დგას საკანონმდებლო ორგანოში. გარდა ამისა, რატომ არ გადაწყვეტს, რას ფიქრობთ, ან რა გადაწყვეტს მაშინ დაუშვათ? პირველ რიგში არ არის ფინანსური სანქციები გაზრდილი გაცდენებისთვის და იგი ისევ შეადგენს 10%. ჩვენ პარალელურ რეჟიმში 4 არასამთავრობო ორგანიზაციამ, რომელიც ამ თემაზე მუშაობს, ალტერნატიული საკანონმდებლო წინადადება მოამზადეს და ჩავაბარეთ საკანონმდებლო ორგანოში უკვე, დაველოდებით, რომ ჩვენ წინადადებაზე დამოუკიდებლად მოხდება განხილვა. რა შევიდა ამ ალტერნატიულ წინადადებებში კიდე? ალტერნატიულ წინადადებებში ჩვენ გაცდენების გამო ხელფასის ჯარიმის ოდენობა 40%-ამდე გავზარდეთ. ერთხელ არ მოსვლაზე თუ რამდენჯერმე უნდა დაფიქსირდეს ასეთი ფაქტი? არა, რა თქმა უნდა, რამდენჯერმე უნდა დაფიქსირდეს ეს ერთხელ. მთლიანად რომ მოუხსნათ ხელფასი, არა, არ შეიძლება. მთლიანად მოხსნათ უკი და უბრალდება და უშვათ იმდენი გაცდენების რაოდენობა, რა რაოდენობითაც ახლა აცდენენ და რა რაოდენობით გაცდენების კვლევა მაჩვენა, მე მგონი საერთოდ მთლიანად დაეკვიტებათ ხელფასები, იმიტომ რომ კატასტროფული მდგომარეობა იყო, დეპუტატებს ჰქონდათ 100, 102, 108 ჯერ სხდომების გაცდენა და გროვილი და საშინელი მდგომარეობა იყო. განსაკუთრებით ფიქსირდებოდნენ ისეთი ადამიანები, რომლებიც აი დაუშვათ ცალკე ბიზნესით არიან დაკავებულები, არიან ბიზნესმენები და მათთვის თუნდაც 10%-ის ხელფასის დაქვითვა არანაირ ასე თქვა პრობლემას არ შეადგენს. გარდა ამისა, მაში რა უნდა პარლამენტში თუ არ აი ეს კითხვა ნამდვილად არჩევნების წინ რა ხდება ხოლმე, ხო, როგორ რეებს არ გვეუნებიან, მე მოხდები იქ და შენ ივლი გამართული ქართველო რაღაც ლოზუნგები ხო გაგდა, უცბად ერთ წელიწადში ავიწყდებათ ყველაფერი? რა თქმა უნდა, მდგომარეობა იყო მართლა ძალიან სავალალო, აი გაკვირვებულებიც კი ვიყავით. გარდა გაცდენებისა დეპუტატებს ჰქონდათ დაუშვათ აი ნოლი საკანონმდებლო ინიციატივა, ანუ აქტიურობები ნოლი, ანუ პრაქტიკულად გამოდიოდა, რომ ეს ადამიანები უბრალოდ მიდიოდნენ, ესწრებოდნენ ხმას, თუ ესწრებოდნენ და მოდიოდნენ, ანუ არანაირი აქტიურობა, რასაც მოსახლეობა მოელის, ხო, პარლამენტის წევრებისგან და რაც უნდა გააკეთოს პარლამენტარმა, მათ არ ჰქონდათ. ეს კვლევა სხვათაშორის ძალიან საინტერესო გამოვიდა და ამას რომ მოყვა შედეგი, თუმცა არასაკმარისია, ვთვლით და ეს ჩვენი ალტერნატიული საკანონმდებლო წინადადება, ვთვლით რომ იქნება განხილული და ჩვენ შევთავაზებთ კიდე დღევანდელი შეხვედრით პარლამენტის თავმჯდომარეს, რომ ერთობლივი კონსულტაციები გაუმართოთ, რადგან ზოგადად მხოლოდ ცნების ამოღება და თავის არიდება სანქციების გამკაცებაზე და ასე შემდეგ, ძალურად ამ პრობლემას არ გადაწყვეტს. საბოლოოდ თქვენს წინადადებებზე დათანხმდნენ, ასე ვთქვათ, მიიღეს თუ არის ჯერ კიდევ მოლაპარაკებების? ჩვენ წინადადება შეტანილი არის და ველოდებით პარლამენტისგან პასუხს განიხილავენ თუ არა კომიტეტებში. ჯერჯერობით მხოლოდ წინადადება შეტანილია საკანონმდებლო ორგანოში. ჩვენ აუცილებლად დავინტერესდებით იმით, თუ საბოლოოდ რა რეაქცია, ასე ვთქვათ, და რა გადაწყვეტილება მოუხდა თქვენგან ამ ინიციატივას და მადლობას მოგახსენებთ იმისთვის, რომ პირდაპირ ეთერში ყავდით სატელეფონო ხაზზე. თინათი ნიბლოშვილი, სამოქალაქო ჩართულობის ცენტრის გამგეობის წევრი იყო პირდაპირ ეთერში, რომელიც იმაზე საუბრობდა, თუ რატომ აღარ უნდა გააცდინონ პარლამენტის წევრებმა. არ უნდა გააცდინონ, ჩვენ ხო ამიტომ ვირჩევთ ამ ხალხს, რომ ამ ადამიანებზე ვარ დამოკიდებულები და გაიხსენონ რა, როგორ მოგვართავენ, როგორ საუბრობენ, როგორი ტემპო, რიტმი აქვს და პირდაპირ ეთერში, როდესაც იწყება არჩევნები, ხო, და ჩვენ ამ ყუთებთან შევედვართ ესე ჩიტებით, ესე პირღია და გისმენ და რაღაცები გვესიზმრება წინ, რომ ეს ყველაფერი ესე იქნება და უცბად რა მნიშვნელობა აქვს, რა ქვია, უმრავლესობაში ხარ თუ უმცირესობაში? არ უნდა იარო კრებაზე, ხა ჩვენ რომ ავდგეთ და გავიდეთ, უნდა იარო, ჩვენ კი მაყურებელი ყავს პირდაპირ ეთერში, მოგესალმებით და გისმენთ. შუადღე მშვიდობის. შუადღე მშვიდობის. მოგესალმებით.
თავიდანვე მინდა დავაფიქსირო მანდილოსანი წამყვანი ძალიან მშვენივრად გამოიყურება, მე უყურადღებოთ რო არ დამწესდა ძირითადი კითხვა და პასუხი გიორგისთან მექნება. დიახ. გიორგი, ვერაფრით ვერ დაგეთანხმები გუშინძელ თამაშთან დაკავშირებით, როცა თქვენ აღნიშნეთ, რომ დინამომ კარგად ითამაშა. მე მგონი წასულს უნდა ჩაბარდეს უკვე თამაშის შესახებ აღნიშნა, რომ კარგად ითამაშა გუნდმა, რომელიც ბოლო წუთებზე 2-0 საკეთს. მაგრამ ბოლო წუთებამდე ხომ მივედი, ტემპი იყო საოცარი. უკაცრავად შეგაწყვეტინებთ, მაგრამ პირველი ტაიმის ტემპი იყო საოცარი. თუ გაიხსენებთ და თუ შეგიძლიათ რომ გადაახვიოთ თავიდან უყუროთ, მე არ მეგონა რომ ამ ტემპს გაუძლებდნენ ქართველი ფეხბურთელები. მართლა არ მეგონა და მით უმეტეს ბოლო წამსაც მეკარემ რო აიღო, მე მეგონა რომ გავიდნენ შესვენებაზე, შემოვიდოდნენ და შემოვიდნენ ლომები ვიდა. ტემპის მიმცემი გუშინძელ თამაში ძირითადად იყო მასპინძელი გუნდი. კი ბატონო, და მეკარემ კარგი ბურთი აიღო, ეს არ მეტყველებს დაცვით. კი, მაგრამ 30 წუთი, ალბათ დავალება ქონდათ, რომ უკაცრავად 30 წუთი ეთამაშათ რაღაც დაცვითი ტაქტიკა და მეორე გადავიდნენ და მარცხენა ფლანგიდან რაღაცა არისო ცუდი შეტევები, აი ჯიღაურის გასვლა, რომ წაიქცა. აი ეს მე მგონა რომ გოლი გავიდოდა. რატო არ ეთამაშეს სულდათ, რატო ესე ერთი ხელის მოსმით. როდესაც გუნში მოყავს გიორგი მცველი ბრაზილიიდან, ის მცველი სულ ცოტა ერთი თავით მაღლა უნდა იდგეს ადგილობრივ ფეხბურთელზე და დღესდღეობით საქართველოში ძალიან ბევრი ქართველი ფეხბურთელი თავს ფეხბურთელად კი არ თვლის, არამედ დასაქმებულად თვლის და ეგეთი შორი მანძილიდან მცველის ჩამოყვანა ჯობია ისევ რომელიმე ქართველი სპორტსმენი ბიჭი დავასაქმოთ, ოჯახს მაინც შეინახავს საქართველოში. რაც შეეხება გულშემატკივრობას და იმ ჯგუფს, რომელიც დინამოს იმ თამაშებზე დაყვება, ყველა არ არის გულშემატკივარი, რომელსაც ის ლურჯი მაისური აცვია. მათ ბევრჯერ გვაჭამეს სირცხვილის საკუთარ კედლებში აქ, რომლებმაც ელემენტარული გულშემატკივრობის ეთიკაც კი არ იციან. რაღაცა მოწინააღმდეგე გუნდის ჰიმნი იკვრება, ან მოთამაშე ჯარიმას ასრულებს, ელემენტარული უნდა იცოდნენ, რომ სიჩუმე შეინარჩუნონ და პატივისცემ მოწინააღმდეგე გუნდს. აი ეს იქნება. დიდი მადლობა ზარისთვის, ძალიან საინტერესო რაღაც ასპექტები გამოყო ჩვენმა მსმენელმა ამ თამაშთან დაკავშირებით და არა მხოლოდ იმიტომ, რომ გულშემატკივრობის ეთიკის არარსებობასთან დაკავშირებით გიორგი დღეს პირველ ბლოკში საუბრობდა, რეები მოხდა თავიდან ჩვენ ხრიდან ინიცირებული აზერბაიჯანთან დაკავშირებით და მერე როგორი საპასუხო რეაქცია მივიღეთ. გადავიდეთ შემდეგ ინფორმაციაზე. პრემიერი ირაკლი ღარიბაშვილი სპორტულ კომპლექს ახალი თბილისი გახსნის. როგორც ის იწყება ახალგაზრდული ოლიმპიადა ხო ჩვენთან 26 ივლისს და 2 აგვისტომდე გასტანს და იქ აი ამ ტერიტორიაზე ქართველებმა ძალიან ბევრი ოქრო უნდა მოიპოვონ. ოქრო კი გაიაფთაო, მაგრამ ამ ოქროს სულ სხვა მედლის ფასი არ იაფთა. სვაღირებულება ექნება და ასევე ოლიმპიური თემატიკის ქანდაკებაც, ოლიმპიური ალი, რომლის ავტორი ლევან ვარდოსანიძეა, ის ანუ ვიხილავთ ამ ქანდაკებას და მე ყველაზე მთავარია რომ აი ამ ადგილას ბევრი ოქრო მოვიპოვოთ ქართველებმა. თავარი ეს არის და ჩვენ სპორტსმენებსაც წარმატებას უსურვებთ, ისევე როგორც ჩვენ საფეხბურთო გუნდს. საავტომობილო გზების დეპარტამენტი მედიისთვის კონკურსს ხდებს. თავარი მიზანი ამ ყველაფრისა არის რომ უსაფრთხოების შესახებ ცოდნისა და ცნობიერების ამაღლება შეუწყონ ხელი, იმიტომ რომ ამ ბოლო დროს ძალიან ხშირია ამ საკითხთან დაკავშირებული რაღაცნაირი მითქმა-მოთქმა, იმიტომ რომ უსაფრთხოებასთან დაკავშირებული საკითხები ყოველთვის აქტუალურია. შესაბამისად ჩვენ ვეცდებით რომ ჩვენ როგორც ჟურნალისტები ვცდილობთ ყოველთვის რომ ეს ყველაფერი გავაშუქოთ, თუმცა საკონკურსო სახე ამ ყველაფერს იმიტომ აქვს მიცემული რომ საუკეთესო ნამუშევარი დაჯილდოვდეს და ძალიან საინტერესოა საბოლოოდ. დააჯილდოვებენ და სავარაუდოდ სერტიფიკატი და ფულადი პრიზი თურით დააჯილდოვებენ. მაგარ მობილურს აძლევენ მე მგონი. აჰა, სწორია. მაგარ მობილურს მისცემენ და შესაბამისად წარმატება უსურვოთ ჩვენ ჟურნალისტებს, რომლებიც ასეთ აქტუალურ თემაზე წარმოადგენენ თავიანთ ნაშრომებს. აი პრობლემა გამახსენდა ერთი და რატო თქვი პრობლემა? გახსოვს ჩვენ საუბრობდით ხმაურზე და მე წამოვჭერი ესეთი თემა, პრობლემა ბაიკი, მოდი ვთქვათ ესე, მოტოციკლი როგორც ქართულად ხო არის და ხმაური. მე ალბათ უკვე ცოტა ასაკში შევდივარ და ხმაური მაწუხებს, მომწონს ესე რომ შეხედვარ და ესე ჩვენთვის ჭუკჭუკებ, მაგრამ აი გარეთ რო გავდივარ და ესე ჩაივლის ვიღაცა, მაგრამ მომწონს თვითონ მოტოციკლი როგორც ფენომენი მომწონს და მოდი გავესაუბროთ ვოვა გელაშვილს, რომელიც ხაზე ყავს, მოტო მოყვარულია და ერთ ორს კითხვას დაუსვავ მას აი ხმაურთან დაკავშირებით და ნახოთ რა პასუხს გამცემს. მოგესალმებით ბატონო ბობა. გამარჯობათ. გამარჯობათ ბატონო ბობა. მე მაქვს ესეთი ანუ შეკითხვა. დაუშვათ ადრე ჩვენ დავიწყეთ ესე საუბარი, რომ საზღვარგარეთ, ოდესაც
ხარ და გვერდზე ჩაგივლის ბაიკი ამ ხმას ვიბრაციას ვერ გრძნობ. საქართველოში კი კარგია, როდესაც ყურადღებას აქცევენ ამ შემაზრწუნებელი ხმაურია ხო? როდესაც ყურადღებას იქცევ, ხო ქართველებს გვიყვარცო საერთმანეთს უყურებთ და მითუმეტეს ბაიკზე როზიხარ და გამოგხედავს. აი ეს ხმაური რატო აქ ეს დამცავი რუსულ სიტყვას ვიტყვი გლუშიტელი ყოველას თითქმის მოხსნილი თუ არა, თუ მე მეჩვენება. კარგი, მოკლედ აქ რამოდენიმე საკითხი არის, მოკლედ მთლიანობაში გავიაროთ, რამოდენიმე საკითხი შევეცდები აღიხსნათ. ჯერ ერთი სხვადასხვა ქვეყანაში სხვადასხვა რეგულაციები არსებობს. თქვათ ხმაურიანი ეს ხმის მაყუჩები, თქვათ ამერიკის შემთხვევაში ეს ნორმალური არის. ეხლა თუ შეხვალ თქვათ ამერიკულ საიტებზე, სავაჭრო საიტებზე, აქ ნახავთ უამრავი წარმოების ხმაურიან ხმის ჩამშობებს. ну ამას სხვადასხვა მიზეზებს სხვა შემთხვევაში ეს არის ერთი მხრივი ტიუნინგი, იმიტომ რომ ამას მოყვება ვთქვათ ძრავის გაძლიერება დამატებითი რაღაცა კომპონენტების შეცვლის გზით და ეს ერთ-ერთი მათგანი არის. ან არის უბრალოდ რაღაცა სილამაზის და ვიზუალური მხარე აქვს. საქართველოსიც რაღაცა მსგავსი მცდელობები ბუნებრივია არის, მაგრამ მე მგონია რომ თავი მიზეზი ის გამოც ადამიანებს ხმაურიან მაყუჩებს, ან მაყუჩები აქვს რეალურად ამ ტრანსპორტს, უბრალოდ შოკ შემთხვევაში გამოშიგნულია ან შეცვლილი არის უფრო ხმაურიანი ხმის მაყუჩით, ამის მიზეზი ის შემთხვევაში არის უსაფრთხოების შექმნა. უსაფრთხოების ვერ მივხვდი, ანუ რას ნიშნავს უსაფრთხო? არას გულისხმობ, ანუ როგორც ისეთ ხო მოტოციკლეტები ქალაქში უმცირესობას წარმოადგენენ. ამიტომ უბრალოდ მანევრირების დროს ყურადღებას მანქანები არ აქცევენ და ეს ერთგვარად წარმოადგენს სიცოცხლის გადარჩენის რაღაც ასიგნალო ფუნქციას, იმიტომ რომ მისი სიგნალის მოსმენა ამ მომენტებში არ ხდება. ეხლა რატომ არის განპირობებული საჭიროება ხშირი სიგნალიზაციის, ანუ თქვა და ესეთი რაღაცა განზოგადება რო გავაკეთოთ, ხო? როდესაც თქვა ხაზებში მოძრაობს მანქანები, ეს ნორმალურია. როცა მოტოციკლები მოძრაობს ხაზში, თქვა მანქანისავე სიჩქარით, ამ ხაზებში ხდება შემოჭრა მანქანების მხრიდან, ანუ წინა მხრიდან ჩაჭრა გვერდებიდან შემოჭრა. ამის გამო შეუძლებელი არის ამ ტემპით, ანუ იგივე ტემპით მოძრაობა, რა ტემპსაც მანქანები გვწავაზობს. შესაბამისად, ჩნდება საჭიროება რომ ოდნავ მომატებული სიჩქარით, ანუ თქვა 10-15 კმ/სთ უფრო სწრაფად ჩაუვაროთ აი ამ მანქანებს პლანირების გზით. ამ შემთხვევაში კი აი სასიგნალო ფუნქცია ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ მე არ ვცდილობ რომ გავამართლო თქვა ღამის საათებში გამოძებული რაღაცა ბზუილი და ხმაური, თუმცა მეორე მხრივ ეს არის აი ღამე უფრო ისმის ეს ხმა. მოდი ესე ვთქვა. კი, არა, მე მესმის, მე გეთახმებით აბსოლუტურად, რომ შემოწუხებელი შეიძლება იყოს, მაგრამ მეორე მხრივ საპირწონე ამისი შეიძლება იყოს ადამიანური სიცოცხლე. მანქანებში ადამიანები მეტად დაცულები არიან და ოდნავი შეხება მიდებას კი და მითუმეტეს, არ ვიცი რატომღაც ჩვენ ქართველებს გვაქვს ეს ამაღლებული სიმისა და რაღაც ესეთი დადებითი თვისებების კრებულზე ყოველთვის მცდელობები გვაქვს რომ მიუახლოვდეთ რაღაცა იდეალურ ადამიანს და მაგრამ ვერ ხვდები რატომ ხდება ესე რომ თქვა ქუჩაში თქვენი ბაიკი ხმაურიანია? დაუნდობლები. თქვენი ბაიკი ხმაურიანია? ხმაურია, საშუალოდ ხმაურიანია, კი. ან მე მაინც მგონია რომ შეიძლება რომ რაღაცნაირად დამცავები კონდეს და არ შეწუხდეს მოსახლეობა, იმიტომ რომ ზარებით შემოდის ჩვენთან, მე ვიცი პირად საუბრებში რომ ადამიანი აი მაინტერესებს არის რამე ასოციაცია თქვენ სადაც თქვენ იკრიბებით და ის საუბრობთ რომ აი ეს არის პრობლემა. არის ანუ საქართველოსი არსებობს ვიცი რა არის ასოციაცია, ანუ რაღაცა გაერთიანებები არის არა ერთი, მაგრამ ეს არ არის ის პრობლემები რომელ პრობლემებზე თქვათ ხდება საუბრები ხშირ შემთხვევაში. აი, როდესაც უსაფრთხოებაზე საუბრობთ, რომ აი ეს გადამეტებული ხმაური მაინც და მაინც უსაფრთხოების მიზნით აქვთ, აი ეს ხმაურიანი გულშიწელი, ხო? ხო, დამცავი. დამცავი. არის თუ არა რამე სხვა გზა იმისთვის, რომ თქვენი მოსვლის შესახებ მანქანას არა ასეთი ხმაური თუ აუწყოთ, მაგალითად საყვირი თუ სიგნალი რითი შეიძლება, რომ დაუშვათ ის გავაძლიეროთ და არა ეს რომელიც მთელ ქუჩას ასე ვთქვათ დისკომფორტს უქმნის. არის ამისი ტექნიკური საშუალება. ხოინე კითხვა გასაგებია, ანუ აქ არის ორი გზა, ანუ ერთი საერთოდ მოტოციკლების მოძრაობა უნდა აგზავნოთ ქალაქში. ეს გამორიცხვა რა არ გვინდა? ან მეორე, რომ მანქანების მფლობელების ანუ რაღაცნაირად ინფორმირება უნდა მოხდეს იმის შესახებ, რომ ეს ადამიანი მოძრაობს ორსაბურავზე, მაგ მომატებული რისკები აქვს მას და ისედაც ხელოვნურად არ უნდა შეუფნან მას თქვა სხვა თუ ის ბარიერი. თუ ჩვენ ევროპაზე ვსაუბრობთ და თქვენ აი დასაწყისში ახსენეთ ევროპის მაგალითი, რომ იქ ხმა არის მის,
იმასაც კარგად დააკვირდებით, როგორ უთმობენ და რაღაც გარკვეულ პრიორიტეტებს უქმნიან არათუ მოტოციკლებს, არამედ ბევრად უფრო მცირე ზომის სხვადასხვა გადაადგილების საშუალებებს. აი, ეს ჩვენ გვაკლია სწორედ და ისევ რაღაცნაირად მივდივართ აი რაღაცა ჩვენ კულტურასთან, ერთმანეთის ნდობასთან და აი რაღაცნაირად ესეთი თვისებები ჩანს სამწუხაროდ. თუ ყოფილა ისეთი შემთხვევა, როდესაც მანქანა დაუჯარიმებიათ იმის გამო, რომ დაუშვათ მოტოციკლეტის ან მოტოციკლეტს მოეპყრო ისე, როგორც არ უნდა მოპყრობოდა, მაგალითად ერთი მანქანა თუ მეორეს გაკაცრავს ან ასე შემდეგ, ეს შეიძლება სერიოზული დავისაგანი აღმოჩნდეს მძღოლებს შორის და ამაში პოლიციაც ერევა და ასე შემდეგ. თუ ყოფილა მსგავსი შემთხვევა მოტოციკლეტისა და მანქანებს შორის თქვენს გარშემო ან თუნდაც თქვენ შემთხვევაში? ან მეცილად რატო ჯარიმდები თქვენ? აი მეცილად რატო ჯარიმდები? თქვენ და მძღოლები ავტომობილების. კარგი, აი მე გეტყვით, ხა თვითონ ინციდენტებს რა შეეხება და თანსაცოცხლო მომენტებს, სადაც აი ლეტალურ შედეგები ყოფილა, თქვა სამწუხაროდ. ხშირ შემთხვევაში გადაღებული აქვს ხოლმე ის რომ მოტომოყვარულებს სხვადასხვა სურათები, რომელიც თქვა მანქანის არასწორმა მანევრმა გამოიწვია ადამიანის გარდაცვალება. ეს ყველაზე თქვა ტრაგიკული, რაზეც რაც შეეხება უბრალოდ დაზიანებებს, ძალიან ხშირ შემთხვევაში ხდება, როცა მანქანები მიარტყავენ მოტოციკლებს, ეს როცა დაკარგავს ორიენტაციას და წაიქცევა, საერთოდ გარბიან, იმალებიან შემთხვევის ადგილიდან. ანუ მაქსიმალურად ცდილობენ, რომ გაერიდონ ამ სიტუაციას და ეს პასუხისგებლობა გამოწვეული აქედან საერთოდ აერიდონ. თუმცა საერთოდ აღარ ფიქრობენ, თქვათ იქ ადამიანი იჯდა თუ არა. ვაჟე, არის რა თქმა უნდა შემთხვევები, როცა თქვათ გაგებით ეკიდებიან რაღაცა შემთხვევითობით და ადამიანურობას იმის გამოამსხავნებენ, მაგრამ სულ შემთხვევაში დამოკიდებულება არის როგორც რაღაცა ნადირის, ხოველის ან უბრალოდ კრიმინალური არა. უნდა შეგაწყვეტინოთ ძალიან დიდი ბოდიში, ძალიან საინტერესო საუბრობ და მე მინდა რომ აი პირობა ჩამოგართვათ, რომ ძალიან საინტერესო საუბრობ და თქვენ მოხვალთ ჩვენთან სტუდიაში და ვისაუბრებთ ამ თემაზე, იმიტომ რომ ბევრი რაღაცა საკითხია კიდევ გასავლელი, როგორც იტყვიან. დიდი მადლობა პირდაპირ ჩართვისთვის. ბობა გელაშვილი იყო პირდაპირ ხაზზე ჩვენთან და მე მინდა რომ აი ესე ჩემს პროდიუსერს უთხრა რომ რატომ არ დადო პირველივე ნიუსი რომ გორის თეატრში პრემიერა გამართება და მე მოვასწრებ და ვიტყვი რომ რეჟისორი არის ნუგზარ ლორთკიფანიძე და პრემიერა გამართება 10-11 და 12 ივლისს და ძალიან გთხოვ ჩემო პროდიუსერო დადევი ხოლმე ნიუსი ამბავი კულტურაზე პირველი ან მეორე. რატო დევს სულ ბოლო? ჩვენი დრო ამოიწურა. ამით ამოიწურა შუა დღის ამბები. ორშაბათამდე გემშვიდობებათ, კარგად ბრძანდებოდეთ. კარგად.